გაიხსნა, სიყვარულის სეზონი გაიხსნა. რა გაიხსნა რა? ისევ დივანი, სამზარეულო საძინებელი. სახლი გენაცვალე არის სიყვარულის ბუდე. ბადე. რო გაებმები და ვერ ინძრევი, მაგას ბადე ქვია. აი რა ქნას ეხლა იმ კაცმა? როგორ აღნიშნოს სახლში სიყვარულის დღე? როგორ და არაჩვეულებრივად. მიყურე. გიყურებ. დილა ის გელოდება აივანზე მოწყობილ კაფეში. შემოდიხარ შენ, მისი პირადი ბარისტა. იფრქვევა ყავის სურნელი, გეხვევათ ნიავი, ის გიყურებს და ხვდება, რომ ამიერედან დილას სულ სხვა გემო ექნება. შენ მას ეპატიჟები კინოში, მისაღებში, ფილმზე, რომელიც პირველად ერთად ნახეთ, ოღონდ ამჯერად თქვენ ორნი იქნებით. მტვერსასრუტი საჩუქრად? დამსახურებული სპა რომ მოიწყო საბაზაროში, ხო? რომ არაფერმა შეაწუხოს, არავინ დაუძახოს. ხო და ამ ერთ დღეს სახლს დაალაგებ შენ. ალაგ-ალაგ სხვა დღეებზეც. ცალ-ცალკე რომ ხართ და მაინც ერთად, ა? რომ გაიხსენოთ სტუდენტობა და ერთად აიღოთ ონლაინ კურსი. ორკები, მამონტები, ხომალდები, რობოტები და მასთან ერთად შენ. პიკნიკი სახლში, ოჯახში, თბილ პლედზე, უგემრიელესი ვაშლის ნამცხრით. ჩიტების ჭიკ-ჭიკით, ფოთლების შრიალით და რაც მთავარია, ძღლის მერეც. აჰა. სიყვარულს ვერაფერი დააკლებს. სიყვარულს ვერაფერი დააკლებს. აღნიშნე სიყვარულის სეზონი ალტას სასიყვარულო ტექნიკებით.